წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში დარღვევებსა და ზეწოლის ფაქტებზე გუშინ უწყებათაშორისი კომისიის რიგით მეორე შეხვედრა გაიმართა პოლიტიკურმა პარტიებმა კომისიას ინფორმაცია მიაწოდეს ბოლო ორი კვირის განმავლობაში მათ მიერ დაფიქსირებულ დარღვევებზე. ოპოზიცია აცხადებს, რომ რეგიონებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მათ დევნიან. შეხვედრა სახელმწიფო კანცელარიაში მართველი გუნდის წევრობით ესწრებოდნენ. თავის მხრივ ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერმა უწყებათაშორის კომისიას ინფორმაცია მიაწოდა კოალიცია ქართული ოცნების მხრიდან ნაციონალების საარჩევნო შეხვედრის ჩაშლის მცდელობის შესახებ. რიგით მეორე შეხვედრას გუშინ პირველად დაესწრნენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. ადგილი ჰქონდა ბოლო ორი კვირის განმავლობაში ძალიან აქტიურად კონკრეტულად ქართული ოცნების და ინფოცხრის მხრიდან ისეთი ქმედებების ჩადენას, რომელიც ხელს არ უწყობს წინასაარჩევნო გარემოს სამართლიან და თავისუფალ პირობებში ჩატარებას. ამ შემთხვევაში გულისხმობთ ქცევის წესების დარღვევას ქართული ოცნების მხრიდან, როდესაც ხდებოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებებზე საკუთარი აქტივისტების მობილიზება. სამსახურთა გაშვების ფაქტები ბოლო რაც ჰქონდა ეს ხო მესტეიდან, სადაც 7 ადამიანს უშვებენ გაუშვეს ახლა სასაზღვროდან და სამი სამაშველოდან. ძალიან საინტერესოა, რომ სამივე სამაშველოდან გაშვებული არის ჯაფარიძე და არიან ვიქტორ ჯაფარიძის ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატის უახლოესი ნათესავები და მისი გუნდის წევრები, ასე ვთქვათ. ეს ყველაფერი ცხადია, რომ ატარებს პოლიტიკური დევნის ხასიათს. ჩვენ ძირითადად ვისაუბრეთ ფაქტებზე, რაც გულისხმობს პოლიტიკური პარტიების აქტივისტების მიმართ ზეწოლისა და ზეწოლასა და მუქარას, ასევე პარტიული საქმიანობის ხელისშეშლის ფაქტებს, ჟურნალისტების და ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელების ხელისშეშლის და ჩარევის მცდელობებს და ადმინისტრაციულ რესურსების გამოყენებას.